ხორვატიაში ბეწვის ქურქების დასამზადებლად ფუმფულა ცხოველების ფერმებში გამრავლება 2017 წლის 1 იანვრიდან აიკრძალა. გადაწყვეტილება საზოგადოებრივი და ცხოველთა დამცველების აზრის გათვალისწინებით ადგილობრივმა სოფლის მეურნეობის სამინისტრომ მიიღო. ესაა 10-წლიანი ბრძოლის შედეგი, სადაც ხორვატიის მცხოვრებლები, ექსპერტები და ცხოველთა დაცვის ორგანიზაციები იბრძოდნენ ბეწვის ფერმების მფლობელთა წინააღმდეგ. მიუხედავად იმისა, რომ ეს აკრძალვა ერთ-ერთი ნაწილია 2006 წელს მიღებული ცხოველთა დაცვის კანონისა, ბეწვის ფერმების უმეტესობა 10 წლის მანძილზე ისევ აგრძელებდა საქმიანობას და კვლავ წარმატებით ამრავლებდა შინშილას ქურქების დამზადების მიზნით. ხორვატული ბიზნესმენების პროტესტის მიუხედავად, ხელისუფლებამ 2017 წლის დასაწყისში შინშილას გამრავლება მისი ბეწვის გამოყენების მიზნით მაინც აკრძალა.